მაგალითზე ეტყობა, უფრო ლაღად და უფრო მშვიდად ვიყავი და უფრო კარგად გამომივიდა ეს ყველაფერი და ძალიან ვნერვიულობ ამ სცენის გადაღებაზე, იმიტომ რომ მე ბატონ დავითთან არ მქონდა გადაღება, ჩემს ბუძისთან ვარ გადასწარება და ოღონდ მაგასთან ვითამაშო ყველა სცენა და ნუ ვინერვიულე თავისთავად, რომ როგორ გამომივა ეს ყველაფერი და თან ძალიან გადაღლილები არიან. ნუ ხო ხვდებით რამხელა სცენები გადაიღეს და მთელი ღამის სცენები და ასე შემდეგ და მინდა რომ ეს ტექსტი ვთქვა ისე, რომ აი ერთი ამოსუნთქვით არ გავაწვალო ჩემი უსაყვარლესი რეჟისორი, იმიტომ რომ მან ძალიან ნაკლებად იცის შენიშვნები, მაგრამ აი ერთი ესეც რო ქნას, ანუ ძალიან ცუდად ვიგრძნობ თავს და მაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ნუ მინდა რომ ჩავისუნთქო და ვთქვა ეს ტექსტი ესე ერთი ამოსუნთქვით ძალიან ვემზადები. თან არავინ იცის იქ ეს ტექსტი მეგრულად, რომელიც გამიკონტროლებს და დაუშვათ ჩაიშალა დუბლი არასწორად თქვა თავიდან. ანუ მთლიანად ჩემზეა ეს პასუხისმგებლობა და მე უნდა ვთქვა რომ შემეშალა და ეს არ მინდა რომ გავაკეთო ნამდვილად. რომ მეგრელებსაც მოეწოდო. ისეთი მეგრულით რომ ჩემ მეგრელებს გული გაუთბო და დანარჩენ საქართველოს კიდე არ გავაღიზიანო და პირიქით მოეწონოთ ეს ყველაფერი როგორი გასაკეთებელია ბატონო. და მოკლედ ჩავისუნთქე და ხმა კამერა წავიდა და დავიწყე. ბოშ თქვა არ ძაშ დაძახება გოკონა ნენასქან ხუთი ანთაშ კოჩი. უკვე შურო ვეველუთინ დისხი მუცხი მინიბანდალუ ნენასქან ამშვენდაშ ხუთაშ კოჩ ბოშ და ათესხი კოჩხი ჯოჭომალის კეთება გაკონა ბოშ. თქვა მა მეჩი ჯგირდოს თქვა მირფელ ქუდასორგია. სალათებ დო ირფელია ხო ბატონი, მარა ეს პოვარი ოკო. პოვარ ვარ, პოვრებ. ეშო სურმა ქაჩე ჭანაფი ჭუმანო ჭმანე შე თაკინა დო ქუდაღვანა დაჩხიფალო ირფელს მარა. მამარ ინოჭარილი მაქვს მოოკო ვაკეთათი, მარა სიბოშო იდიათო მიშმუძინა დო ებობრჯით ბოშ არ ძაქ. მანგარ დაძაბულობარე. ჩქი მირფელს გიფუჩუან ხსევა ჭიჭე ბაღანაცალო ქინგარ ბოშ გოღა ვეშინია სოტინათე ნიყვინ. ბარინ ვეფშვევან ჯაქვა ბორიასია დინწყუნია ქიანა. და გამომივიდა მეთქი ღმერთო მადლობა რომ ჩაწერილია და ესე მეხმეს ეძახით თქვენ და ჩემთვის ეს მეხმე თავიდან მეხი იყო თუ ვერ ხვდებოდი რა იყო მეხმემ ეს ჩემმა ლამაზმა ბიჭმა ეს თავისი ბუმერანგი მიკროფონი. სხვათა შორის მაგასაც ბეწვი ეცვა ეტყობა ზუგდიდში ჩვენ საპატივცემულოდ აი ეს ბეწვიანი ბუმერანგი ჩამოაგდო რომ ესე არაფერი არ გამოვა და აი გული გამისკდა მიწა გამომეცალა რომ რა მოხდა. ეხა ეს ჩემ შეცდომას ვერ შემრჩევ და მე მივხვდი რომ რაღაც გარეშე ფაქტორმა შეგვეშალა ხელი და მინდა რომ დავახრჩო და მოვკლა რაც არ უნდა იყოს და გავიხედეთ. იქ ანუ გადაღების პროცესში რატომ შეწყდა გადაღება. გადაღების პროცესში ესე შემოდიოდნენ ხოლმე მეზობლები და ესე ჩუმად ესწრებოდნენ ამ ყველაფერს და ერთი ჯიგარიც არის შემოსული და ჩემი პატარა ცხოვრება ვერანაირად ვერ გამოვალ გოგო ორი დღეა გადაღებები მაგ და ვერანა ეს ასე ხდება თურმე ამ ჩემი ტექსტის პარალელურად და 50-მა კაცმა შევხედეთ აი როგორ მე ვერ გეტყვი და მე განსაკუთრებით მისხან და ბოდიში არ შეიძლება და არა ასე.